მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. ახლა მე შევეხები თემას, რომელიც ყოველ ზაფხულს ძალიან აქტუალურია. არა, დასვენებას არ გულისხმობ, არც გარუჯვას, არც წონაშიკლებას. ზაფხულში ყველაზე მეტად ადამიანებს ადარდებთ ერთიანი ეროვნული გამოცდები. მოდი ნახოთ შემდეგი სიტუაცია. როგორ ართმევენ თავს საგამოცდო საკითხებს აბიტურიენტები? იყოს სიწყნარე, ვიშრომოთ, წეროთ და გამოცდის მსვლელობის დროს აუდიტორიის დატოვება არ შეიძლება. შეთანხმდეთ. აუ, ერთი წუთით რა. ეხა პატრულში დავრეკავ. რას ლაპარაკობთ, გოგონა? იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, ქალბატონო. რას ლაპარაკობთ? მე აუდიტორიას ვერ დატოვებთ, მაგრამ გამოვკეტეთ აქ და გამოსასყიდი მოითხოვეთ. შვილო, შენ ნორმალური ხარ? გამოაშტერა ეს ბავშვები ამდენმა სერიალების ყურებამ და ტიკტოკამ. წერეთ ახლა ფრთხილად იყავთ, რა ხდება, მათ სიწმარე იყოს. გავაგრძელეთ. აუ, ისე ეს ქართული ენის გამოცდა რა მატრაკვეცობა. ისე რაც ხო ვიცით, ქართული კაც ქართველები არ ვართ, რა საჭიროა ვერ გავიკეთე. ჩვენ კი ვიცით, მაგრამ ბევრი ჩამოდის სხვა ქვეყნიდან აქ სასწავლებლად და ამ გამოცდით ხვდებიან იმას, ვინ არის ქართველი და ვინ არის უცხოელი. მე ვაფშე ვერ ხვდები ეს გამოცდები რა საჭიროა. რა ვიცი. აბა როგორ უნდა იყოს? აი ძალიან მარტივად რა, ლექტორი რო შემოგხედავს, უნდა ხვდებოდეს, რომ ძალიან მაგარი ტიპი ხარ და აყვანილი ხარ ინსტიტუტში. აა, თქვენ ინსტიტუტში აბარებთ? კი, ბაბუა ჩემო, მითხრა თუ ინსტიტუტში ჩააბარებო, ბემს გაჩუქებო. წერეთ რა, დროში ხარ შეზღუდულები. აუ, მე დედა ჩემი და მამა ჩემი არ მზღუდავენ არაფერი. ეს ხალი ვინ არის, რომ დროს მიზღუდავს? ნერვები მეშლება რა. აუ, ნამარტივი შეკითხვებია რა. რაიცით, წერეთელზე, ვაჟებშაველზე და რუსთაველზეო? აუ, შენ რა მართლა რა მარტივი კითხვები გაქე? აუ, ხო, მე მაგრად გამიმართლა რა. ვაჟაზე გავიზარდე, წერეთელზე კიდე ინგლისურზე დავდიოდი ხოლმე და ის კიდე ბებია ჩემი ყავს ვაჟებშაველზე. აუ, მე გურამიშვილი რო შემხოდა რა ვქნა? და უნდა დაწერო რა უნდა ქნა? რანაირად არ ვარ ნამყოფი ამ გურამიშვილის მეტროში და რანაირად. აუ, ეხა. შენ და მას ხვადებ. ოჰ, რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით და აი აქ შუშანიქს რო ესე ექცევა ვარსკენი, რატო ისწავლება სკოლებს და მით უმეტეს რატოა საგამოცდო? ერთი წუთით მოდით დავაზუსტოთ, ვისთან გაქვთ პროტესტი, ვის უცხადებთ? მე თუ იაკობ ხოცეს. ცივილურ სამყაროს რა. დაისაჯოს ვარსკენი, არ ვარ მართალი? აი მე, გოგონა, რაც შემოხვედი გამოცდაზე, იმის შემდეგ სულ რაღაცას აპროტესტებ. ეს საგამოცდო ცენტრია თუ პარლამენტის შენობა, ვერ გავიგე? წერეთ? წყლის დალება შეიძლება? კი. ლუდის? არა. ღვინის? არა. ესე იგი, აბოსწამება შეიძლება და ლუდის შემოტანა რატო არ შეიძლება ეროვნულებზე რა ხდება ხალხმა ამოვიდეს? მე რა გაკეთებ შვილო, შენ ჯობია, ამპულა ჩაიდგა, რაღაცა ისეთი მიდრეკილებები გაქვს. კარგი, გამარჯობა. ჩემი შვილი აქ არის ხო? თქვენი შვილი აქ? ხო, წყალს მივაწვით შეიძლება. მომეცით და მე მივაწვით. მომეცით? არა, არა, მე შევაწოდებ, მე მივცი. არ შეიძლება შემოსვლა და მე გადავცემ, მომეცით. ვაიმე, არა, იცით, ჩემი შვილი არის ძალიან სხვანაირად გაზრდილი. სხვანაირად? როგორ? ანუ მე თუ არ დავალებინე, ისე წყლის დალევა არ იცით და მე მივცი. რა მითხრა, ქალბატონო, კვერცხის შეწვა ხო არ არის, რომ აი კვერცხის შეწვა არ იცით, თქვა შეიძლება წყლის დალევა როგორ არ იცით? მომეცით? ვაიმე, არ იცით. მომეცით, მე გადავწერე. მყავს გაზრდილი ეხლა. მომეცით, ქალბატონო, და მე გადავწერე, მიბრძანდით. რასი რა არის, რასი მკაცრი რა. რამდენი წყლი ყარებია შეგვიდი გააგრძელეთ. აუ, ვის მიუძღვნა ავტორმა ლექსი მერი? მე რა ვიცი ვის მიუძღვნა? თქვენ იცით? შეკითხების დასმა არ შეიძლება. აბა, ვის მიუძღვნა? მე რა ვიცი, ვინც მაშინ იყო ქალაქის მერი, იმას მიუძღვნა, მე რა ვიცი. ვინც მაშინ იყო ქალაქი? აუ, ეს კალამი არ წერს, შეიძლება სხვა რომ მომცე? კი, შეიძლება. აბა, შეკითხების დასმა არ შეიძლებაო? აბა, მიპასუხე რაც კითხეთ წერან. თუ იცი? შვილო, წერე მეთქი თორე, არ ვიცი. წაგართ მე ვიცოდე ფურცელს და დაგატოვებინებ აუდიტორიას. წე. გოგონა, რაღაც დაგივარდა თმე მგონი. ა, არაფერი, მას ფეხი გამეკვანდა და. როგორ არა, გოგონა, ფეხი რაღაცაზე გიბიჯია. რა მიქნია? გიბიჯია. ანუ, ერთი წამით, ახლა მე რაღაცის დაზუსტება მინდა. აი ამ ქალბატონმა
უნდა გვასწავლოს ქართული და ეს უნდა იყოს ჩვენი ლექტორი? ეგრეა? დიახ, დიახ, მე ვიქნები თქვენი ფილოლოგიის ლექტორი. მაგრამ ფეხი გიბიჯია თაშკარად. ნუ, ბიჯია. აუ, ამა თავისთვის არის ის ქართული, ჩვენ რა უნდა გვასწავლოს? ბიჯია, არა, ჭიჭიკია. ბიბიჯი, წამოდი რა. საძახვედით, ბავშვებო. გიბიჯია. აწახვედით რა. ჯიბგირია. უხელფასოდ ვტოვებთ. ბავშვებო, უხელფასოდ და უცხო სამსახურად ვტოვებთ. მოდით რა, გიბიჯია და რა მექნა გიბიჯია. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.